ადამიანის უფლებათა ცენტრი ორ რეგიონზე დაკვირვების შედეგებს აქვეყნებს. ორგანიზაციამ სულ სამი საჩივარი ნაკადის მოწესრიგების, კონფიდენციალურობის დარღვევისა და ხმის მიცემის უფლების შეზღუდვის გამო დაწერა. ადამიანის უფლებათა ცენტრის პირველადი შეფასებით იმ საარჩევნო უბნებზე, სადაც ორგანიზაცია მონიტორინგს ახორციელებს, კენჭისყრამ ძირითადად მშვიდ და სამართლიან გარემოში ჩაიარა. ძირითადად არჩევნები ჩატარდა მშვიდ და სამართლიან გარემოში. დაფიქსირებულ დარღვევებს, ცალკეულ დარღვევებს არ შეუძლიათ არსებითი გავლენა მოახდინონ არჩევნების შედეგებზე. ძირითადად დარღვევები შეეხებოდა კონფიდენციალობის პრინციპის დარღვევას, ხმის უფლების შეზღუდვას, ნაკადის მოწესრიგებას. პრობლემები ძირითადად აღმოჩნდა საგარეჯოსა და თელავის მუნიციპალიტეტის ეთნიკურად უმცირესობებით დასახლებულ სოფლებში,